მინისტრი, რომლის პარლამენტში დაბარების სურვილი ოპოზიციას სავარაუდოდ აღარასოდეს გაუჩნდება. თია წულუკიანის მინისტრის საათი სესიაზე დღესაც გაგრძელდა. ოპოზიციამ მოაწყო ყველაფერი. იყო კრიტიკა, ბრალდებები და ისტერიკაც კი საპარლამენტო ტრიბუნიდან, მაგრამ თია წულუკიანის წყობიდან გამოყვანა პოლიტიკურმა ოპონენტებმა ამითაც ვერ შეძლეს. იუსტიციის მინისტრს ოპოზიციის სისუსტემ იმედები გაუცრუა. Ne ვიფიქრე რომ გუშინდელი მარცხის შემდეგ ღამე მაინც იმეცადინებდით, მაგრამ როგორც ჩანს იმეცადინეთ ან ვერ იმეცადინეთ ან თუ იმეცადინეთ წარუმატებლად, იმიტომ რომ როგორც გუშინ ისე დღეს თქვენი გამოსვლები იყო ბატონებო, ქალბატონებო, ძალიან სუსტი. Როგორც თავად თქვა, ოპოზიცია მოლოდინი ვერ გაუმართლა. დღეს თია წულუკიანი ოპონენტების მისამართით გაცილებით მკაცრი იყო და თითოეულს პერსონალურად უპასუხა. Justitsiis saministro tkvens dros batono otar asotsirdeboda da shishtan terortan Otokakhidzes justitsiis ministrma tsarsuli gauxsena rodsats is zurabadeshvilis muadgile igo amas ki tavad opozitsioneris is ganxadeba uzghoda tsin rotsa kakhidze mtsulukiani zurabadeshvilis chrdilkvesh mushaobashi daadanashaula თქვენ სხვა ძალიან წარმატებული წინამორბედის ჩრდილში აღმოჩნდით ამ ჩრდილს რა თქმა უნდა გძნობ თქვენ გამოსვლაშიც იგრძნობა ეს რა შეიძლება ამას დავარქვათ შეიძლება იყოს ეს შური შეიძლება იყოს ეს ბოღმა პოლიტიკური სიძულვილი შეიძლება მე გძნობდე კაცის ჩრდილს რომელმაც 2 ოქტომბერს დილით მოცოცხა ქვეყნიდან რომელიც ტერორით იყო დაკავებული რომელმაც იუსტიციის სამინისტროს დაუკარგა ფუნქცია ეს ფუნქცია მე დაუბრუნე იუსტიციის სამინისტროს რომელიც ბიზნეს კი არ ატერორებს კანონებს წერს არანაკლებ კრიტიკული იყო იუსტიციის მინისტრი ადამ არშანიას მისამართით პატრიოტთა ალიანსის წევრის ემოციურ გამოსვლას ჯერ ირაკლი კობახიძის შემდეგ კი თავად თია წულუკიანის შეფასება მოყვა მართლა გონიათ რომ პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელი დაიმსახურეთ და გეკუთვნით თქვენ თურმე რა გითქვიათ გუშინ ამ ხმაურში ღმერთმა დაგიფარო თქვენ ქართულ ოცნებას, ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომ გაგიჟდეს საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, შეუერთდეს ნაციონალურ მოძრაობას აქ და მერე თქვენ რა გეშველება თქვენ საცოდავებო. თქვენი გუშინდელი მთელი დღის აქ ნარცისობა ვიხილე ჩვენ. განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ ნადას პათეტიკური საინტერესო გამოსვლისთვის. რაც ახობა ტერიტორიულ მთლიანობას ისეთი განცხადები რომ როგორც თქვენ გააკეთეთ პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ ნამდვილად არ უწყობს ხელს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას მომავალში უმჯობესია სახელმწიფოებრივად სწორი და გამართული განცხადები გააკეთოთ ხოლმე ხალბატონო ადამე თქვენ აღარ დაგელაპარაკებით არც ამ ტონით არც იმ ტონით და არც არანაირი ტონით მაგრამ ძალიან გთხოვთ ხალბატონო ადა რუსული ნარატივით ამ ტრიბუნიდან უსაუბრო ოპოზიციის მისამართით მწვავე განცხადება უმრავლესობის ლიდერმაც გააკეთა. მართულ გუნდში ამბობენ, რომ უმცირესობაში მყოფი დეპუტატები წარსულის კომპლექსებით ცხოვრობენ და იუსტიციის მინისტრის წარმატების აღიარება უჭირთ. 70 გადაწყვეტილებიდან, რომელიც მიიღო სასამართლომ საქართველოს წინააღმდეგ, მხოლოდ ერთი არის იმ პერიოდიდან, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და ეს საკითხი არის ივანე მერაბიშვილის საქმე საქართველოს წინააღმდეგ. მხოლოდ ერთი 70-დან. რა დაგემართათ? ხო შეიძლება რომ 100 კითხვიდან ერთი მაინც საქმესთან დაკავშირებით დასვათ. დაიწყეთ რაღაც თავდაჯერებული ირონიით, მერე ტორტით გააგზელეთ. აქ იყო და გვახსოვს გამოსვლა და ბოლოს გაბრაზებულებმა დაამთავრეთ, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ მოუხერხეთ თია წულუკიანს პარლამენტში. ეს რა მოიფიქრეთ კიდე, რაღაც შვიჯერო გამეორეთ, აშანტაჟებს პარტიის თავმჯდომარეს, აშანტაჟებს გუნდს და თქვენ მართლა გონიათ, რომ ეგეთი იაფფასიანი პოლიტიკა არის საქართველოში კიდე? ცოტა მაღალ კლასზე გადადით შემდეგ კლასში გადადი. დამთავრდა ეგ მარტივი პოლიტიკა. სტრასბურგის სასამართლოში რუსეთის წინააღმდეგ დავა პოლიტიკური დებატების მთავარ თემად დღესაც იქცა. მომავალში ხალბატონო თია, როდესაც შეეცდებით რომ მორალური უპირატესობის პოზიციიდან ესაუბროთ ვინმე სამ ტრიბუნიდან, იძულებული ვიქნებით შეგახსენოთ რა არის მართლაც უკადრებელი. უკადრებელი არის ის, რომ თქვენი ხელმძღვანელობის ქვეშ პროკურორებმა, არა ერთმა პროკურორმა გააგზავნა წერილი ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს.
რომელშიც განაცხადა, რომ ჩვენ ახლა არ გვცალია რუსეთის დანაშაულის გამოძიებისთვის, იმიტომ რომ წინა ხელისუფლების დანაშაული უნდა გამოვიძიოთო. აქვთ რუსეთთან ურთიერთობის უკეთესი რეცეპტი, დადეთ მაგიდაზე რეცეპტი და გავიზიარებ ამ რეცეპტს და გაიზიარებს ამ რეცეპტს დავით ზალკალიანის და მთელი მთავრობა. მაგრამ ოდესაც მარცხებით და რუსეთთან სამარცხვინო მარცხებით იყო თქვენი პოლიტიკური კარიერა სავსე. სწორედ ეს არის ბატონო მზურაბ ჭიაბერაშვილო, როგორც თქვენ გუშინ სიტყვა მარეთ მატრაკვეცობა. არადამე კულიჩის რეცეპტს არ გთხოვდით, გთხოვდით რუსეთთან ბრძოლის ეფექტურ რეცეპტს, რომელიც თქვენ არ გაგაჩნიათ. უკეთესი რეცეპტი ვერა, მაგრამ განათლების დამადასტურებელი საბუთები თინაბოკუჩავა მიუსტიციის მინისტრს მთავრობის ფლიგელში პირადად მიუტანა. ქალმა პოლიტიკოსებმა ჯერ კომპლიმენტები გაცვალეს, თუმცა მოგვიანებით ისევ ვერ შეთანხმდნენ. გენდერული თანასწორობა, სიმამაცე, პოლიტიკური, თქვენ არ გაგაჩნიათ, მაგრამ მე თქვენ დაგიცავთ, ქალბატონო თინა, და საჯაროდ გამოდით და თქვით, რომ ეს იყო გენდერული ნიშნის შეურაცხყოფა. ამდენი მოწმე არის, რომელიც ამბობდა, რომ ჩემი ლიდერიცო, თქვენო თავს გესხმით გენდერულათო. დიახ, გილოცავთ ამ დიპლომებს, მაგრამ ნუ გცხვენიათ იმისა, რომ თქვენი ლიდერი ჩემთან გააკრიტიკეთ. ეს ივანიშვილი თქვენი ასე მარტივად სახსენებელი არ არის. ბიძინა ივანიშვილის ფასი ამ ქვეყანაში არის ის, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც არის გარანტი დღეს ქვეყანაში მშვიდობიანობის, სტაბილურობის. იუსტიციის მინისტრის საათს პარლამენტში 2 დღე და საერთო ჯამში 9 საათი მოანდომეს. წულუკიანი ამბობს, რომ დეპუტატების კითხვებზე პასუხების გასაცემად ნებისმიერ დროს მზადაა. ნახვამდის გემშვიდობებით.